თქვა, რომ საპარლამენტო არჩევნები იყოს, რომელ პარტიას მისცემდით ხმას. Ამ კითხვით დღეს პალიტრატივიმ გამოკითხვა ჩაატარა. Მე პირადად ვაქვს ძალიან კაცრი დამოკიდებულება არჩევნების მიმართ, მით უმეტეს, როდესაც აი ქართულმა ოცნება იმ შეპირებების 1%-იც კი არ შეასრულა. გამომდინარე აქედან ბოიკოტს გამოუცხადებდი აბსოლუტურად ყველა პოლიტიკურ ძალას, რომელიც დღეს არის პოლიტიკურ ასპარეზზე. Igiries რომელიც ახლა არის. Ბოდიში მე არც ერთ პარტიას არ. Ნომე პარტიას, რაც დღეს არის არც ერთს. Თავიც იმ პოლიტიკაში არ ვერ გომი და არ მაინტერესებს. ნაციონალებს არა. ოცნებას უფრო არის კიდევ ლეიბორისტები და ობიექტივის პარტია ისა პატრიოტთა კავშირი. აი მაგათ შორის ავირჩევდი. დავანებ ხელისუფლებას. მომწონს. Სიმართლე გითხრათ, არც ერთ პარტიასაც არ დაუჭერდი მხარს. ჯერ რეალური კანდიდატი არ ჩანს საქართველოში. არავინ არაფრის გამკეთებელი არ არის. არის ასეთი პარტია, რომელსაც ქვია უფალია ჩვენი სიმართლე. იმიტომ რომ ხოლოთან ხელოთ ერთადერთ ცნობ, რომელიც ახტო და სხვა ყველა მოსულია იმისთვის, რომ საქართველო როგორმე ამოძირკოს და გაანადგუროს. Ара, арцоснებს ას ნაციონებს, ალბათ ახალი ვიღაცა მოვა. ბევრი შეცდომები არის სახეზე, მაგრამ სხვა ალტერნატივა აბსოლუტურად არ არის ქვეყანაში, მით უმეტეს, როდესაც ოპოზიციაში ერთადერთი პარტია, რომელმაც 9 წლის განმავლობაში ხალხის ტერორიზმეტი არაფერი არ გაუკეთებია საქართველოში და აქედან გამომდინარე ლოგიკურია, რომ ერთად ვინც დარჩება, ეს ქართული ოცნება მიუხედავ თავიანთი შეცდომებისა. უკვე ვეღარ არის. ახლა ისეთი გამრავლებული ვარ, არც ერთ პარტიას არ დაუჭერ. დინაშვილის იმიტომ რომ ქართველი და კაი გოგოა, აღდი ქართველი. დაჩენენ აფერისტების უფრო. 41 მაგარია ძა. იმიტომ რომ მისი სოფლიდან ვარ მე.